კიდე დამოვა. ვერაფერი ვერ ვშლებ იქე. მდევი ღალ. წავალ და გავიტაქსავებ მაინც. მეგობრებო. ოიმე დედა. თავი მისკდება. ალო. ალო ე! უკაცრავად, რა თქვით? მე ვარ, გივი, ე დათო. ხუთა ფართო რა იყო, იო, ვინა ხართ? სიგმა ბოი ვარ, ძმა. მოკლედ სამსახური სადა ხარ კე? აი აქვე ვარ საავადმყოფოსთან. სამსახური ვიშოვე და მარშრუტკა დავითრიე. ესა ხარ? ხო, აი. ნახე. ახალი ზმანები დავითრიე. 2000 დოლარად გავიზმანე რა. რა არაფერი აღარ. მოგე. არ მარშრუტკაში ვცხოვრობ, კაცი ძმა, სახლი ვერ დავითრიე. სახლი მე დამეწვა. ეგ ჩემი საგანაგრეულების საღანძროები არ მოვიდნენ. დავითრიოთ რა, მერე მიდი შენ იტაქსავე, მე ვიმუშავებ და დავითრიოთ რაღაცეები. აი ამაი მე მომცემ, შენც მომცემ. არ მოვიდა, აი არ მოვიდა. ამაი უნდა მოვუყო ეხლა უყურე. გამებძელი. ოე, ჩემი სახლი თქვენ გამო დამეწვა. თქვენი ქარგის აქვს. თქვენი ნაციონალი დედამო. თქვენი ოცნების კანდიდატებო. თქვენ წავედი მე აბა შენიც იგივე. ვახ. კაი რა, მოკლედ წავედი მე, ეხლა იქ უნდა წავიდე რა, ჯიმში და ვივარჯიშო რა. ცოტა ჯანზე მოვიდე. აბა კარგად იყავი. მძიმე რაღაცეები დავზარდ. შენიც იგე. აბა. შევხვდებით. აბა კარგად იყავი. შეიძლება სახლიც დავითრიო. ნეტავი აბა. წავედით ეხლა კლიენტები მივიღოთ, თორე დავიღალე ესე მარტო ვუფლობთ. ელებ ერთი ცალი მარტო კე. ე. ჯო. აგე. ალო, ეს დავითი ტაქსისტია? უფროსი მირეკოს, კაი, მერე უპასუხებ. წავალ და ჯერ იმ კლიენტს მივხედავ. ალო. ეს დავითი ტაქსისტია? დიახ. სად ბრძანდებით? მომელ სახლშია? მე? რომელ სახლში ბრძანდებით, ქალბატონ? დარწმუნებული ხარ რო გითხრა? ეხლა მითხრა, რომ შენ მოგეწონა კარგად. მართლა? იცოდე აღარ მოვალ. კაიო, გეტყვი რა იყო. მითხრა, მე ვარ გეტყვი 23 სახლში. 23 სახლი აქ არ არის. უი, აქ 21-ებია. ქვევით არის 23, აბა თუ მაღლა არის ჯო. აი ეგ სახლები მე რაღა მოიგონეს. კიდე დამოვა. 23 არა 27. აქა ვარ აბა. სადა ხარ? აგე აი ესა ვარ. ჩაჯე ქია. ეგ წამ გადმოდი. ჩაჯე ქია. გადმოდი. ჩაჯექი თორე შენ მოგიწვა კარგი კაცო. რაღაცა უნდა გაცნო. ჩაჯექი რაღაც მაინტერესებს. ბოლო ერთი წუთით გადმოდი. რა გინდა კე? ვაი, გეპატარავები. წამოდი დროზე თორე იცოდი აღარ გაგიყვან და მერე შენ უნდა იტირო. ვაიმე! წავედით, სად მივდივართ? ჩვენ? ჩვენ მივდივართ კუნძულზე. კუნძულზე რა გაგინდა? კაი, ჩემი საქმე არ არის. წავალ და წაგიყვანდი. წაგივირავ აქ. მარტო ცოტა ისწრაფე. ოპა, აუ დავსვით. ვიზვით რა. შენ თუ ეხა მოკარი ყურის წინშია. უკან ჩავალ, მოიცი ჯერა. რამდენი? 20 ლარი დაწვა. 20 ლარი? 20 ლარი დაწერა. კაი, გადმოდით მოგცემთ. გადავიდეთ. გაჩერდით! მოგცემთ ახლავე, მაინც ასაფული ამოვიღო. ერთი წუთით. მოდი აქ, შენი მოთანასწორო კარგი კაცი მოხდა. მოდი დროზე. მანქანა მოვადი. შენი უპატრონო კარგი კაცი მოხდა. მოდი დროზე. ვახ! ოე, ჩავიძირე! ოე, შენ ჩემი გადანგრეულო დროზე მაიტა მანქანა. კიდე დამოუვალა, წაიღო მანქანა. აბა რა. ახალი უნდა ავაფეთქო. უფეროსო. ახალი უნდა მანქანა მინდა. მომპარესკე. უკაცრავად მე ძალიან მე ლაპარაკობ აი. მოკლედ ტაქსობიდან გაგდებული ხარ. რა? უკაცრავად. შენი ვარ ხო არ გავიტყვი. ავაფეთქე. მე თქვენი უთანასწორო კარგი კაცი ვარ. რატო ვარ გაგდებულია? იმიტომ რომ მოიხედეთ აქეთ. ესე იგი. ბატონო დავითი. გაჩუმდი კია. მე მეუბნები? არა თქვენ მეუბნებით. ხო და გაგდებული ხარ და გააჯერე. და გააჯერე შენი კარგი მო. მანქანა გიფეთქე დავით. კიდია ეგ მანქანა მაინც უნდა ჩაუმერთოს. არც კიდე უი მაგის დედაც მოვკარ. სადა ხარ მოდი. მოგჭვნიათ კარგი სტრაკი ყველასა. წავედი და ლამბორგინები 1 მილიარდს მოგცემ და ჩემი ქმარი იყავი. მუშაობას არ დავიწყებ და დამტოვეს უტაქსაო. რა ვქნა? ერთი დაურეკო გივის. გივი რა შურები? რავი მუშაობა. მე კიდე გამომიშვეს ტაქსობიდან. თუი შენი ყლეო შენა. ჩემი უფროსია თუ დამოთო მე კი არა. მაგარი უნდა მოვიყო. ვერა. რამე ფული მაიშოვე? ი ვიშოვე ერთი 25 ლარი მაქვს. ეხლა ვაპირებ რომ სახანძროში დავიწყო მუშაობა. აბა მეტი რა ვქნათ, პოლიციაში მიანგრევენ. სახანძროში მაგის ტრაკი გაქვს რო იმუშაო? სახანძროში. მაგის ტრაკი გაქვს რო სახანძროში იმუშაო? სახანძროში მე ადრე ბავშვობაში მინდოდა ხანძარი, მაგრამ აი მერე გადავიფიქრე და ისევ ტაქსისტობა ვარჩიე. ახლა კი ჯობია რომ სახანძროში დავიწყო მუშაობა. არა, არა, წადი იტაქსავე ისევ კაცო. ტაქსაობა აღარ მიღებენ არცად. ცოტა ხნით დაბლოკირდება არა, ისა. თამაშებში რო იბლოკებიან თუ რაღაცა ეგეთი როა. აი ერთი ხუთღიანია, ხუთი დღე გათავისუფლებული ვარ. ცოტა ხანი რო ვიმუშაო. კაი, მოვალ ერთ სადა ხარ, აბა სადაა? სახანძროსთან ვარ, სახანძროში უნდა დავიწყო მუშაობა. აა, მოვდივარ, კარგი, მიდი აბა შენიც. აბა მოვდივარ, ტრაქტორი დავიცინე ხოც. სად არიან მეხანძრეები? უკაცრავად? გამარჯობა ქალბატონო. ეგ მე არ დამცეთ? ეს ფორმა რატო ჩამაცვით? რა თმინა ჯო? დათო! სად მუშაობ? აღარ მუშაობ, წამოვედი აქედან. სადა ხარ, სადა მოდი გაგაყოლო. მე რიასთან ვარ. სადა ხარ? მე რიასთან, აი სახანძროს გვერდით რო ვარ. იქა ვარ. მოვდივარ. მოდი აჰა. მოდი. რა გაგითრევია შენ ჩემი გადანგრეული. წამო სახლიც დავითრიე რა. მე ცოტა მივდგებ მოვდგები და მერე მოვალ სახლშია. ერთი წუთი მოვალ, მანდ იყავი არ სად წახვიდე. ხო, კაც შავად ვიღაცა მირეკა მაგრამ. გამარჯობა. ო გამარჯობა მე ქალაქის მერი გახლავართ. ლუკას, ვაიმე კე. მოდი დავიღ უკვე, დიახ, რა ხდება კე? ლუკას ცოტა უნდა გითხრათ, რომ თქვენ დაგნიშნონ მერად რა. ო კაც რა ვარ, ეხლა რა ჩავიდვა. რას ამბობ ჯო? ე ჯოების გორიში თუ შეიძლება რა, კორექტულად. რა თქმა უნდა, უფროსო კე. სად მოვიდე? მერიასთან მერიასთან მოვალ. მოვდივარ, მოვქრივარ კე. უფროსო. სად არიან კე? სადა ხართ აბა კე? ბიჭო. ბიჭო კე. მერი უნდა გავხდე. დამოუვა. მერი არა ისა ბიჭო. ო კაცრავად. აუ მე მან დავარდა, მოდი ახლა ტელეფონით გეტყვი რა. აქ კაბინეტში შედი პირველივეში. აქაა. ხო კამერებში გიპოვებ, მიდი. მანდ ეხლა კი ფოტო. არ მოგატყუი ძმა. ეგრე უბრალოდ მერად არავინ დაგნიშნავდა. მერე? ო ხო დაკიდე. იო შენ მიდიხარ. რა ხდება კე ვერ გავიგე. მერი რატო არ გატყუებენ ბიჭო, წაგართვეს ყველაფერი რაც გაქვს. ბარათები, რა ვიცი. ისედაც ხო რასაო რა მქონდა. კი. ახლა უნდა დაიწყო. ვერ იცხოვრებ ძმა. ახლა უნდა დაიწყო. ვერაფერს ვერ იყიდი. კარგად ლაპარაკი, გაიგე? მერი ხარ უკვე ძალიან განვითარებული ხარ. უკაცრავად ვერ მივხვდი რა ხდება კე. ხო და ეხლა განვითარდი რა, თმები რაღაცეები, ეგურვაში მოიშორე და რაღაც ხასად დადექი რა. აბა შენ იცი, შავი კოსტიუმი იყიდე და სათვალეებით და მორჩი, ესე იყო შენ ოფიციალურად ხარ. ხალავე და ეგ აქცენტი მოიშორებ და ლიტერატურად ვლაპარაკობ. რა თქმა უნდა, უფროსო კე. ბიჭო, ხო მაგდეს დედა მოტყული ნახე? რა გიბიკე? გივი ჩაეძინა. შენ დებილი ხო არა ხარ, რატო დათანხმდი? რა გინდა ძმაო ხე? მერობა რა ცუდია? იცი რამდენი ფული მაქვს? ნუ არ მესოლო ილია ვარ. ხო და ეხლა უყურე. ე ბიჭო, ნუ ისვი, არ გაგივარდა ისე ჩემის გადაგრე. თამაშ არ შედეგი. ე რა იყო? ე რა არის? იო. ე რა არის ჯო? კიდე დამოუვა! ძმები სერიოზული მანქანა? კიდე დამოუვა. ამაი მარტო ჩვენ ვიცით, ვსიო. მეტი არავის უთხრა. გაიგე? მერი ვარ. წავედი. მე მერი შენი დამხმარე ვიქნები მერის. თუ აგიყვანს არ ვიცი მე. ეხლა წავედი და ყველაფერს გავიკეთებ და შემდეგ ვიდეოშია ნახავთ აი როგორი კაცი გამოვალ. აბა თქვენ ეხლა შეადარეთ. არა, არა, მე ჩემი სახლი, ჩემი სახლი განახო, წამოდი. მივედით, აბა სასახლეა. აი, მაღლა არის შენი ოთახი. ე ოთახია, ხო? კი. ერთი ესაა ოთახი და მეორე პუტინია მაგარი. კარგი შენი, კარგი მოვა. რა ძმა, 10,000 დოლარად დავითრიე. ეხლა მალე მე მერად გავხდები და შენი კარგი საგი მოტან, შენც გიყიდი რამესა. ე რა არის ჯო? მე ვაიმე, მთავრობამ მომწერა სახლს კარგად იყავით..